როცა დედაკაცებს ასე შუაზე გიკიდია ჩანთა, კერია გამოყოფილი. ანუ რამე შეიძლება. ნუშვები. ტემებში აი ესენი, აი შავათა გაქვს. ჭუჭყები. ელენე არის 31 შეყვარებული 18. მაგან დავაურსულა პომიდორი ისრულა. ვინმე თუ ჩაკეტილია, ტვინია ჩაკეტილი, სხეული არა. და მამაკაცეო, ტყუილა გქონდათ იმედი. და თქვენ უნდა გიპასუხებდათ იმ მესიჯზე, რომელიც ვიწერეთ რა შვებიო. გადაცემის წარმმდგენია ონლაინ სპორტული ჟურნალი ლიდერ სპორტი. ყველაფერი სპორტის შესახებ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა 100,000 გამომწერს, ვიმყოფებით ბათუმში, პორტალის ახალი ფილიალი გაიხსნა, აქედან გავივსებით და წავალ თბილისში, ვიდეოს გადავიღებთ, რომელიც ამ პატარა დაწყების შემდეგ იქნება. რატომ არა? 50 ლიტრი საწვავი გაჩუქდება კომენტარებში რენდომაიზერით, ასე რომ დააკომენტარეთ ვიდეოს შესახებ ნებისმიერ რამე შეგიძლიათ. შეიძლება გახდეთ იღბლიანი და 50 ლიტრი პორტალის საწვავი მოიგოთ. დავიწყოთ ვიდეო. არხის პარტნიორია პორტალი. მათ უკვე ეცინება. გამარჯობა, დაბრუნდა ახალი რუბრიკა, კარგად დაძველებული ახალი. არა. როგორ არის? ყველაფერი ახალი, კარგად დავიწყებული ძველია. ეგ დაბრუნდა და მე ვისთან ერთად ვარ? თეონ სისი და ელენ სისი. ეს ყოველ კვირა გადის? ჩვენ ნიუსები? არა. როცა დრო გვაქვს მხოლოდ მაშინ. არა. ყოველ საათში. ყოველ როცა დრო გვაქვს. კაი. YouTube-ზეც ეგრე აპირებთ, რომ როცა დრო გექნებათ მაშინ და ხო და YouTube-ზე მაგიტომ ნერვიულობ და ჯერ უნდა დავგეგმოთ კარგად, რომ ეს წინასწარ ვიდეოები გქონდეს და მერე ყოველ კვირას დავდოთ. რასაკეთებთ? აი ეგ სიურპრიზი არის. ამდენ დეტალი საიდან იცით? ცოდნა არ ჭირდება ზოგადად რაღაც. ბიჭები გყავთ გიყვებიან თუ როგორ? ძირითადი რაც არის სტერეოტიპები რაც არსებობს. ხო. რაღაც მოკლე არ ჩაიცვა ქალი სამზარეულოში. გიჭორავიათ ამ. კი, ხა მეგობრები რასაც გვიყვებიან, მერე გარეთაც სადმე თუ ვართ და მოვიდნენ გასაცნობად ან რაღაც. არა, აი წერტილოვანი დარტყმები ახლა. აკრეფილია ხო და არა და ვაბუქებთ ძალიან თან. აი კი, ძალიან ვაბუქებთ არის ვაფშე და წერენ რომ ეს არ აბუქებთ კაცი. არა, ძალიან ვაბუქებთ, მაგრამ ხო აღმოჩნდა რომ მართლა ეგრე. ანუ თუ გაგეცინებათ, მე ვიდეოებს განახებთ, შენც ხო ჩამიყარე რაღაცეები. არა. ხო. ვიდეოები ყია აქ, ვისაც გაეცინება, არის რაღაც სასჯელი ბოლოს. ესეთი პატარა ჭიქები არის, ჭიქა თუ შეიძლება მას დააქვა. ვისაც გაეცინება, ერთი ცალი ეს ამას დაუდე. ძალიან ორიგინალურია. და მე ამაში ჩაისხმება სასმელი ალკოჰოლური და დალევ მაგას. თუ ძალიან გინდათ და პახმელიაზე ხარ, არა. მე ვარ. ერთი ისე და განევი. კაი, ერთი ისე დავლე. მე ისე ვზიო, რომ ცუდი პროფილიც უნდა მქონდეს სახესო. არა, ესე იქნება. გადაცვალეთ ადგილები. ორივე კაი პროფილი ერთი იქნება. არა, ადგილები გადაცვალეთ. შენ ესე აქეთ არა, შენ და დაჯდე იქ რა. მარჯვენა გაქვს ისა ცუდი? ანუ ვერ გავიგე, მარცხენა გაქვს კარგი? ეს რა. მაშინ გადმოჯექი. არა, მეც ეს კაი და შენ და გადაჯდე იქ და ჩვენ გიყურებთ. აა, ეგრე ჭკვია. კარგი. შო ეგ არის? აჰა, ეს ძალიან კაია. ერთი პახმელიაზეა რა. ხო რა. ერთი ისე. შენც ხო არა ხარ? არა. მიდი შენც ერთი. არა, კაი. თითო რო გაიხსნა. მე ისედაც გახსნა. ჩვენ ხო ძალიან ჩაკეტილები ვართ. ხო. შენ ნუ მახედებ მაკეთ. ეხა მე იგნორში უნდა ყავდე. აბა? აბა პირველად ვარ ჩვენ სტუმრად ხო და ზოგადად სადმე? კი. YouTube-ზე პირველი სტუმრობა. და მაგას გაუმარჯოს რა. გაუმარჯოს. შენ არა? მე დავლე, მერე მომიწყეს. არა, დავლე. დალიე? კი. ძალიან კაი იყო. კაიცივე. გარემო დალიე ბოლომდე. პროფილს. მაგას აკლაც. არა მარტო ვაფშე. მე არ გავაბაზრებ, არ გავაბაზრებ. არა. შევწუხ. თუ ვერ გაუძლებ. დავიწყოთ? დავიწყოთ. რაღაც კაი ტალღაზე ხარ. კაი არ გავიცინოთ. ეს მგონია რომ ჩამომივარდება რაღაც მომენტში და კარგად მომშეკო. არა, კარგად. უძებო ეგ იკურებ. ექსკლუზიურად. YouTube-ზე. რაზნიცა. ის რასაც TikTok-ზე ვერ ნახავთ. გავუშვი. ვაიმე. ხო, აი საყვარლობა. დილე როგორ გგავს? ხო, როგორ ეძახიან? ღრით. თქვენ ერთმანეთსაც აცინებთ? თითო. ძალიან ცუდად დავიწყეთ მე მგონი. შენ დაგემატა ერთი, ამას აქვს ისედაც. გოჭის ვიდეო იყო ეს, კიდევ ნახოთ. რა დებილობაზე გავიცინე. ძალიან ის. არ გაიცინოთ მართლა, ძალიან ბევრი მოგიწევთ და არა, ელის გავდაუცებ და მაგ. ეს კი აცივი, მაგრამ. ვარდისფერი. მეოცნებე ღორი ერქვა ამ ვიდეოს. მეც მეოცნებე ვარ. ფილმი ღორი ნანახი გაქვს? აუ, კი, ჩემი საყვარელი ფილმია. ძალიან ჩემი. კი. მაგაზე არ გეცინება? კაი, ეს რა ვიდეოა? მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო, ერთგულო და უღალატო უკანუყრელო გულშემატკივართა მართვადედებელო მორწმუნე ქრისტიანო. კი, დაუდეთ ერთი ჭიქა. ეს შეიძლება სადაცილო იყოს. კაროჩე, თემო, შენ ძმობას გეფიცები, ეხლა მოემზადებ რა. შენ ძმობას მიცავარ ბაბა ჩემი მირეკავს, კაროჩე ჩვენი ახლობელია რა. ნათესავი ქალია შორეული იტოქში რა და პანაშვიძე მიდის სირცხვილიაო რა. კაი მეთქი ხარაშო მისამართი მომწერე მეთქი ზუსტად არ მაქვს და ბოსიშვილი ვიყო. კაროჩე პატიეს დამკითხულობ რომ მეთქი გამარჯობა მიცვალებული აქ არის. კიო მესამე საფრთხე აბზანთო ვიცი რომ ქალია ბიჭო გაიგე? ძალიან დიდი ხანი იყავს. ავედი რაღაცა ეს ყვავილები ვიყიდე ისო და არ ეხა ვინ უждდები ხო არ და გამოტრიალები გამოვარდები ეგრევე. ჩემი და შენ ძმობას გეფიცები ბრატ ხო გამოვედი გაერტავ დგავარ ჭირი პალიფიც. ერთი 20 კაცი დგას ბიჭო და ყველა მიზიარე მეც უკლებ პატობა გაიყარდა. გამოდის ენოს ვერ გიცალითო ვიხაც მეგობრობთ მეგობრობსავით კაციშვის ვერ ავცნობ მოდიან ვიზიარებო გაიყარეს მეთქი უმეც ეგრე გამეცინა წერო. ჩემი კარგი მოხდა მესამეზე ცხოვრე დაღუპული პირველ სართულზეც ყოფილა ეს ჩვენი ნათესავი ბიჭო დასვენებული ჩემი კარგი მოხდა მთელი 3 საათი ვიტეკი ყალერავით იქ ვერც ვერავის დავემშვიდობე ვერც ვერავინ ვერ ვიცანი ო ვიზიარებთ ვიდრე შეძლობას გემწევი თან მეცინებოდა შეძლობას ვიცავარ მამაჩემ თუ რა მეთქი ბიჭო რა ქალი კაცია მეთქი სადახარ შეკარ ლიმუზინში ჩაწყრილეს გულში ფიქრობ წვეში ხო არა გაქვს და ამ ტიპზე ძნელი არის თავი შეკავება ისე ყველა. ხო, ჩა, აი უყურე. იყოს? კი. ვიდეო არის თუ ფოტო? ვიდეო. ვიდეო. ნუ წაიკითხო ოღონდ. არა, გადასასვლელი მარტო ეგ არის. სახეზე შეხედე ბავშვს. არა? აჰა, ბიჭები როცა გოგოსთან სახლში ადიან. ამაზე მე არ ვიცი. ო, ეს საინტერესოა. აუ, როგორ ხარ ჩემო სიცოცხლე? სოფლიოში ყველაზე მაგარი დონატები მოვიტანე დღევანდელი დღისთვის რა. გამარჯობა ნალიდოიდა. ეს მაგარია. შენზე ტკბილი ვაფშე არ არის. აუ. ეს რეკლამაა. აუ. ტუჩზე გაქვს კრემი ჩემო პატარა. ძალიან დაბოლხმეს ვარ. ხო. არა ნანული დეიდა მე არ ვეწევი, მე მხოლოდ ჯიბულს ვეწევი. ნანახილად ხო დაუვეწევი რაღაცნაირად. ეს არ იყოს ასეც. არა მაგარი. ერთი კითხვა მაქვს მე რა. წინასწარ არ იცით? რას ვიტყვით არა? ისე სიტყვის და იქვე გეცინება. ხო. ამაზე გამეცინება. ნანახი გაქვს? გონი ვიცი რაცა, როც ეკვავენ ეგ არის ხო? ჩართი. ნახოთ. ეს ჩვენ ტვინი აკეთებს. სხეული ყველას ერთნაირი გვაქვს. ვინმე თუ ჩაკეტილია, ტვინია ჩაკეტილი, სხეული არა. ამიტომ მიეცი სხეულ საშუალება, რომ სავსე იყოს ჯერ არ დაზიანდეს და მერე რა თავისუფლება ბოლომდე იგრძნოს. რას ერჩი, ხო? გათავისუფლე. ცოდო არ არის, უნდა. აღმოაჩენინე! აჰე. აღმოაჩენინე, ეგ კაია. ძალიან კაი იყო. I am not Eminem, but აა, სამინამინა, ე. Yes, როგორც იქნა. რაღაც. დავიდებ. მე როგორი ლუზერი ვარ რა. ბარემ მოვჩეთ თქვენი თუ მე დაუბრუნდები. როგორც გინდა. ბარემ მორჩი კაი. არა, მე დაუბრუნდები. ბაზე ხართ ზოგადად და ნორმალური, კარგ განწყობაზე ვარ და თქვენთან ყოფნა ძალიან გამიხარდა თქვენი სტუმრობა. ასე აღნიშნე. მუსიკალური განათლება გაქვთ თუ ანუ თვითნასწავლი მუსიკოსი ბრძანდებით მაინც. ანუ ზოგადად მომღერლისთვის რთულია აი მაღალი ნოტის აღება, მაგალითად აი მესამე ხმაში. და ანუ ზოგს ახლა ყელიდან სიმღერა უჭირს, ნუ ამისთვის საჭიროა მოცლი დამღეროდეს ადამიანი, ანუ შინაგანად უნდა მღეროდეს ეს არის მომღერალია. იმიტომ რომ ახლა მე ზოგადად მაქვს ჩემი სიმღერები, თუმცა მე არ ვარ მომღერალი, ასე რომ ვთქვათ, პროფესიონალი. მუსიკით არ ყავს არა. თუმცა მეც მღერი, ასე რომ ვთქვათ, მაქვს ჩემი სიმღერების და მე აუცილებლად განახებ ჩემ სიმღერებსაც. ანუ თქვენ შემთხვევაში როგორ ხდება? ანუ თქვენ შინაგანად მღერით, ყელიდან მოდის ეს იოგები. მე ნანახი. კი ბატონო, არა, პარალელური სამყარო არ მუსიკა, ასე ვიტყვი. პარალელური სამყარო. შეყვარებული და ის რაც იწყება ჩემი სიმღერით, ის ქართული რეპერტუარი მოდის შინაგანად. სახე. ანუ ეს მოდის ორგანიზმიდანაც და მოდის გონებრივადაც, რა თქმა უნდა. თქვენი რეპერტუარიდან აი ყველაზე მოთხოვნადი სიმღერები რომელია, რომელსაც აი მაყურებელი ძალიან ხშირად გთხოვთ, აი მე წაიმღერეთ. იმღერონ იქნებ მაგას კიდევ მაყურებლისთვის რომ შეასრულო. აი შენთვის. გარე თოვდა, მაგრამ სულ არ ციოდა. ციდან თეთრი ფიფქის ნაცვლად ფანტილები ცვიოდა. ფანტილები. ვარსკვლავად და მათ შორის საქართველოს ვარსკვლავადაც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვიდეო იდება თქვენი მაგალითად სხვადასხვა ცნობილი იმიდან კასტინგებიდან და ასე შემდეგ თქვენ ფოტოებს აკეთებენ და პლაკატებს სიმღერებს. კი ამას ვამბობ, რომ მაინც თქვენ ხალხისგან ვარ აღიარებული, ხალხისგან ამას დავასაფუთებ და იმიტომ როდესაც მე სახლში გარეთ ვარ ქუჩაში, ტელეფონები არ ჩერდება, სახლში ვარ არ ჩერდება, მიწვევები, შეკვეთები და ეს ყოველთვის არის აქტუალურად მაყურებელი ჩემთან ჩართული. შეიძლება. ისე ანუ იცით რა მაინტერესებს თქვენდებით გირეკავენ ხომ თქვენ ტელეფონზე, იმიტომ რომ სოციალურ ეს ბიჭი ხო ის ბიჭი it's okay to make mistakes. უნდა გავრცელდა ვიდეოები, სადაც ანუ გირეკავენ ამერიკელები, გირეკავენ არა, ამერიკელი ქართველები მირეკავენ. აი ეგეც უნდა მოვიცვიოთ. და ამ დროს გესაუბრებიან თქვენ რუსულად და ინგლისურად. ეს ვიღაცები თვითონ საქართველოში მაცხოვრებლები გადაობენ როგორც გაიცეკვა. ესა უკვე გურამის სიმღერაზე ცეკვა. აზე არა ხარ. და შენთან ერთად ვიყო, ერთად შემკრად გამარა. არ დაგვიბლოკოს. სიყვარულში დავიკარგო. მე მგონი მიუტზე უნდა ცეკვა. ეს არის ყველაზე მოთხოვნადი. ხო არის შემოსაღობი. შემოსაღობი ხო არის. თუ ახალი გადაცემა დაიბადება. რა? თრალი პოდკასტი. აა, მაგრამ რა. დავლოთ და ვიტყვით სადღეგრძელო. და ვიტყვით სადღეგრძელო. ისევ ქეთი. უბრუნდებით ქეთის. ქეთის გარშემო ვტრიალებთ. ბაზა გაგას უკი. Под Москва. А, спасибо, спасибо. А, поняла, поняла. А музыку какую? Да. Сегодня, завтра, какую музыку, песню исполняю? Не поняла, მართლა არ გამიცინია. გავიღინე. და ვარზე გადამოწმდება იცი. მართლა. გადამოწმება. ესე გავიხედე. კაი ეხა. არ გამიცინია, შენც ეგრე იჯექი, წახან ცრემლები მოგდიოდა. მართლა და არ გეთვლება ხოლმე. მაშინ დაიდე შენც კიდე. ორი. ვაუ ეხა. ორი. ეგრე არ იყო? კი. ცრემლები მოსდიოდა, სკდებოდა. ცრემლები არ მომდიოდა, ეგ მანამდე ვტიროდი, სანამ მოხვიდოდი. თუ ჩემი მარჯვენა პროფილის. წამოსაკლის. ძმაკაცის ცოლი გულში ისე ძლიერ ჩაუვარდა, რომ ვეღარ მოითმინა და 70 წლის ანა მოიტაცა. დღეს წყვილს ერთად თანაცხოვრების 5 წელი შეუსრულდა. წლების შემდეგ ვალიკოს გრძნობა არ დანელებია. მართალია ანას დღემდე გარდაცვლილი მეუღლე უყვარს. პირში რო აყვავილი. ჩვენ წინააღმდეგ ხარ. შენ არ გაგიცინია. არა. როა დაგიბალო რო გავიცინე. ოთხე დავდევდი. კადრი ერთი წევრი. შენ ეხა უნდა იხმაროთ და იმას უნდა გაცინე, უკვე გაცინებული ხარ, უნდა იხმაროთ ტაქტიკა, რომ ჩვენ გაგვაცინე. ხო, მართალია. შეგიძლია სიცილით რა. არა, ეს შეჭამს ხო. იცის მაგრამ რომ დადგმულია და მიხვდა. ჭამს ნაბადი რა. თავიდან ხო. სუნით იგრძნო ისე არა, თავიდან ხო შეკრთა და მე იცნო. AI-ზე გადაობთ? თუ ისე რა. უკვე აღარ. მარენინო მე აფული. საიდან? როგორ გაქრა? ჩიტმა წაიღო? ჰაერმა? ეს კარი ჩაკეტილი იყო. წინა კარი ჩაკეტილი იყო. უკანა ღია იყო. მეტი რა მოხდა? როგორ? გამოქმედება? არ მომკლა მე. მაგარ პოდკასტს ჩავწერთ. ფული მაქვს მისა. აი ბოლო ორი. ეს დავწყოთ. ხო, ეს მგონი ნახე. არა მაგარია. როცა დედაკაცებს ასე შუაზე გიკიდია ჩანთა, კერდია გამოყოფილი. ეს არის სიძვარე. როდესაც ესე იგი თქვენ შეიძლება ამიტომ არ იკეთებთ ასე მორწმუნეები ჩანს, მაგრამ იცოდეთ ეს არის. მე გარდა მგლისა ვარ მამაკაცი. როცა ადამიანი მამაკაცი შეხედავს დედაკაცს გამოყოფილ კერძს, რა თქმა უნდა, არაწმინდა აზრები იბადება. შეიძლება ეს აზრები უარყოს, შეიძლება არ უარყოს, მაგრამ ვინც გულსა შინაებობს, რომ მანაწლი იქნება. მაგრამ ვიცით რომ ხერხული ამ საქმეებზე საუბარი. უხერხული მერე იქნება, შვილო. რა. ეგრე ხარ შენ? თან ჩავფრთოთ უყურეს, რომ ჩაითვალოს ისე. ხო. სამჟავოზე. როცა ფილტი აზრები მოგდის შენც? და აშკარა განცხადება. ჩავთითხარ? ძალიან მოკლე ხელები აქვს ჩემ ჯანტას. ანუ აი ამის მერე დავიწყე ამ ჩანთის დარება. აი განახე. აი როგორი ჩავთით არის? ხო. გადადით ესეთ ჩანთებზე. ყველა დღეიდან. მორჩა. იგრძნობ ცულის სიმსუქეს. მე არა. მე არ ვაკვირდებოდი მაგას, მაგრამ ეხა გამახსენდა ერთი-ორი ფაქტი. გაგახსენდა. გამახსენდა ერთი-ორი ფაქტი, რომ ჩანთა რო იყო ეს გადაკიდებული, უცებ გამექცა. გაგეპარა თვალი. გამეპარა. დავაგრძელოთ? კაი, დავლიოთ. დავლიეთ. კირსო. ბევრი ნახვა გქონდეს ამ ვიდეოს. ლაიქი, ბევრი ლაიქი. ლაიქი? კაი, ლაიქი. ერთმა ნახვა თქვით, მეორემ ლაიქი. აა, ხო. აა, მე მოძებდი. ჰუ. აუ, ეს ამაზე მე არ მეცინება, ამაზე რა. მაშინ არ გვინდა. კიდე კაი ნასვამი არა ვარ, ძალიან არ პარმეთ გადაგავლის მასტალი. აიმებში აი ესენი, აი შავათა გააქვს. ჭუჭყები? გადაივლებით. ხო. ვალე. და მე ოკეი. ამ ვიდეოზე მაგრამ ვაი, როგორ გაეცინა ამ ვიდეოზე. იეს, როგორც იქნა, სამი ჭიქა. სამი ჭიქა. მე მოგიგე? მომიგე რა, პირიქით გამოსწარ. კაი, მე ვამბობ სადღეგრძელო. წაგაგე. მე წაგაგე. ნუ მომწონს. რა მანქანაზე ოცნებობო რა? მომწონს რავჩიტირი, ჯიპებიდან. არა, შენ. არა. მე რა ვიცი, ბემს მომწონს. ალბათ ბოლო გამოშვება მერსედესის. და უფრო რომელ მარკას შევიძენდი. ალბათ იცით ძალიან დიდი ფული რომ მქონდეს, ალბათ ლექსუს შევიძენდი და აუცილებლად რავჩიტირს. რეალური შანსი მთელი მანქანით შეიძლება შეიძინო. რავჩიტირი. რავჩიტირი შეიძლება შეიძინო. მაინც ვერ ავწდი. შანსი არ იყო რავჩიტირზე არ გაქცინებოდა. შენც ხო გეცინებოდო. ნუ მე გადაახვიეთ ხალხნოთ. შევიკავე. ნახეთ და მერე დამოჭერთ. აი აქ სველი აქვს აი ეს ადგილი. ეგ წინა ვიდეოსია. ახალი პრემიუმ ხარისხის საბურავები 67 ლარიდან. დიდი ფასდაკლება საილინსა და გუდრაიდის საბურავებზე. ჯერ არ იყო დაწყებული. არა, მე არა. აყევი? არა, ვაი პატარა თქვა ესე უთხრა პროსტა. ეს არც მინახავს. მატყუებენ რაღაცას. ვერ გავიგე რა ხდება ვაფშე. რამდენზე იქნებოდა 2 და 7-ზე? ოუფ, მეტი. კი, აი 4-დან 0 რა. უფრო ტრასის იყო, ხო? ტრასაზე აი მაგრად ადის. რამდენი საინტერესო რამე ნახეთ არა ისე, სიცილს რო თავი დავანე. ხალი ხარ და რატო გამიკითხე გენაცო? არ გინდა გავიცნოთ ერთმანეთს. შენი საბურავები. მოვეფეროთ, გავუგოთ. სადაც მოიცა, არ იყო დაწყებული, ამას უთხარი. არა, მართლა ამას უთხარი. აი, მართლა ამას უთხარი. აი, თავიდან. ხატია, რა გემრიელი ქალი ხარ და რატო გამიქიშე გენაცო? არ გინდა გავიცნოთ ერთმანეთი? მოვეფეროთ, გავუგოთ. სადაც ცხოვრობ? თბილისში. სოფელი მე არა მაქვს და დაჩა. ნახალოკა. ეს ბოლო მომენტი. ხატია, რა გემრიელი ქალი ხარ და რატო გამიქიშე გენაცო? არ გინდა გავიცნოთ ერთმანეთი? მოვეფეროთ, გავუგოთ. სადაც ცხოვრობ? თბილისში. სოფელი მე არა მაქვს და დაჩა. ნახალოკა. მე მეცინება. მე მეცინება მაგაზე. აი მე ძალიან ცუდად გავხდი, მე ცოტა მაქვს. ნახალოკა. გოგოებო, ჩემი რჩევა იქნება შეიყვარეთ პატარა ბინიანი ბიჭები, ვისაც პატარა ბინა აქვთ, ძალიან პატარა ბინა. ბინა? მე მაგალითად ისეთი ბიჭი მიყვარს, ვისაც პატარა ბინა აქვს. ერთი მოჯმა. იმიტომ რომ მივიმწყდე კუთხეში ვერსად ვერ გამექცევა. დამიჯერე. ეხ გაგეცინა რა. გაგეცინა ეხა არცლა და მართლა და მე 6. ეგრე შენც გაგეცინა. აუ მართლა შენც იცი. არა მე არ გავცინე. ერთ მოჯმაზე. ხო, ერთ მოჯმაო და გაიგენია კერძო და მე ცრემლები. დავასრულეთ, აბა რა შედეგები გვაქვს? შენ ჟილკობდი? ხო. არაფერს არ ჟილ. 4 ცალი მაქვს მე, შენ რამდენია? 2, 4, 6 მე. მეც. 6. 6 და შენ წესი ხო? 4, კი არ და 5. 6, 16 ჭიქა უნდა ჩამოვასე. ძალიან ოვერდოზი გაკმიტერების. პლუსი და მინუსი თუ კომპანიები გაძალებენ. მაგას რო იშორებ ნაკლები წონა გაქვს, ხო? კი. ამით ვიწონები. ძიმეა. შენ როგორი ჩანთო? ამით არ აი, შენც კაი ჩანთო. მოიცა? ხო. ანუ რამე შეიძლება ეს. ნუ შვები. გოგო, ბიჭები არიან. ბიჭები არიან. კიდევ კაი, ისე სწრაფად გადმოვედით მაქაი და ვერ დაინახეთ ხვედი რო გქონდა. წავიდა დავასხა? დავიწყეთ. აუ, როგორ დავთვრებით? ვითომ და ჩვენ რო ორი დავლიეთ მანამდე ეგ არის. ნუ ეხა ჩვენ გვინდოდა ჩვენ მოვითხოვეთ. დაგვერხა. კვატრო. თრალი პოდკასტი. მერე გვეტყვის ალბათ ჩანთა გადაიკიდე. პირდაპირ ეთერში. ჩვენ ჩანთას არ გავიკეთებთ. წინ დაჩექი და ღვედი გაიკეთეთ. სო, წავიდა სადღეგრძელო. წავიდა. თეონა იწყებს. ტკბილ მოგონებებს გაუმარჯოს. იმედია ეს მოგონება ტკბილად გაგვახსენდება, როცა დაიდება ვიდეო. გახსენდება თქვენ. გადაკარი. ხო, აი ეგრე. ბევრია. აი რა. მე მიკერძოებული ვიქნები და ჩვენს მომავალ YouTube არხს გაუმარჯოს და შენც ძალიან ჩვენ. მოიცა, მე მინდა რომ გითხრას რობერტომ, აი რას ფიქრობ ჩვენ YouTube არხზე, ექნება თუ არა ნახვები. პიანი ბაზარი არ გიგონთ, იმიტომ პირველი ჭიქა. იუმორი გოგოებში რა, ძალიან იშვიათია, რომ იუმორისტულ კონტენტს აკეთებენ გოგოები და ამიტომ მგონია რომ ბევრი რაღაც გამოგივათ რა და თან უცხოა. ბევრი არ არის რა. აქედან გამომდინარე, მე მიკვირს, რომ აქამდე რატო არ აკეთებდი. თუ ის არა გაქვთ რაღაცა. არა, ეგ გვაქვს. თავი რომ მოაბათ. არა, კი. კი, ეგ გვაქვს. მაშინ მოაბით, აბა. გამომარჯოს. ძალიან დიდი მადლობა. თქვენ მომავალ YouTube არხს, აბა. ყველა YouTube გადაცემას. კი, მოგიწევთ ხოლმე. ჩვენც მოგიწევთ. და მოვიფიქრებ კაი რაღაცებს რა, ანუ იუმორთან რაც არის კავშირში, ძალიან მისწორდება რა და მოვიფიქროთ რა, აბა. აგვიმარჯოს. დალოცვილები იყავით ახალ არხზე. და 4.7. ძალიან რთული. თან გემური როა ეგასწორებს. აბა რაღაც და სასჯელი ხო უნდა იყოს. აი ხა მე მიწევს? კი. ის რო იძახის ის მამაო რა. ეგ ხო ეგ არის. ხო. რო აზრები გვეფანტებაო და მე პირიქით ვიტყოდი რომ არ გაგვეფანტოს ეს აზრები რა. ანუ გაუმარჯოს იმ ხალხს, ვისაც არ გაურბის. მართალია. გაუმარჯოს. გაუმარჯოს ყველას, ვისაც არ გაურბის. არ გაგვექცეს. ჩვენ არა, ვისაც არ გაურბის, მაგათ გულისხმობთ. ხო. ჩვენ გაგვირბის. ამინ. მაგან დავაურსულა პომიდორი ისროლა. ასვარზე დავინახე და რო ჩავკბიჩე ვიგრძენი მეთქი რაღაცა. აი მე ნე დაგერყა მას ჩაგისვამენ იმაში. ვიდეოს დღეს ნახავთ. ამან დამაურსულა. ამან დამაურსულას ჩავსვამ. აი. რა მისი დროს ჩასვი რა ვაფშე რა. შავში რა ვიყო. მე როგორ მახსოვს ბავშვობაში, ხა მოვყები სანამ გასულია. აუ ალუბლის წვენი თუ შეიძლება. სულ ველოდებოდი GDS-ზე რობერტო მავანი როდის დაიწყება. აი ძალიან კაი იყო ეგ პერიოდი. და ასე ფიქრებდი მაშინ რომ მე ის იყო ასე მოხუც ნახავდი. ვინი ფიქრებდა? არაფერს, ანუ რაღაცას. კაი, მე ესეთ სადღირზელოს ვიტყვი რა, რადგან ვთქვი, რომ ჩემი ბავშვობის სიყვარული სიუჟეტები იყო რობერტოს ვიდეოები თქო. ბავშვობას გაუმარჯოს რა. ანუ მართლა დედას ვფიცავარ, მართლა ვიჯექი და აი ხარხარებდი ბოლო ხმაზე. ძალიან მიხარდა გავლენა მაქვს, რომ ესეთი ამას ხო ესეთი იუმორი აქვს. ხოლო ჩემი დამსახურება. დიახაც ბავშვობაში ჩაილექა და რომ გავიზარდე. ძალიან მაგრა იყადავე და გაუმარჯოს ღადაობას. ყველა მაგარ ღადაობას, რაც კი ოდესვე გაგვარდნია და მე მათქმე მაგრა დათქვა. თქვენ ხალხს აინტერესებს. ხო, აინტერესებთ, მაგრამ ექსკლუზიურად რო უთხრათ. ექსკლუზიურად ვიტყვით. გამოცხადოთ. რომ მე შენზე ვიტყვი. ჩვენზე უნდა ვთქვათ, ერთმანეთზე უნდა ვთქვათ რამე? თეონა შარიას ყავს მეუღლე. ვაიმე. ვიცით. და მამაკაცებო. ტყუილა გქონდათ იმედი. და თეონა გიპასუხებდათ იმ მესიჯზე, რომელიც მიწერეთ რა შვებიო. ვარ 28 წლის. მე 27-ს. შენ? მე წყალ შეყვარებული. არა, რამდენი წლის ხარ? მეუღლე არა, ხო? მე მეუღლე წლის არის ელენე. მარტო შეყვარებული. მხოლოდ შეყვარებული. აჰა. მაგრამ მეუღლის ტოლფასი შეყვარებული. დაკავებულები ხართ. ხო, დაკავებულებულები არიან. ელენე არის 31, შეყვარებული 18. ვა. ანუ მილფი. ჯერ ერთი სულ რაღაც 20 წელია სხვა. მე გავსრდი. ის ამო. მე გაზრდი ის რა, რა პრობლემაა, ვერ გავიგე. ანუ ეგ არის ხო ინსპირაცია რა. არა. არა, რო ზრდი. არა. მოდი მაშინ ეს თქვათ, ბარემ სადაიგზავნო, ხო? მოვაყო. აი, მომავალი თაობის. აუ რატო დამასრო? მე სიამარჯი. არ აქვს მნიშვნელობა რომ მე 31 წლის ვარ. ხო. მაგას გამომართვე. ელენე უნიკორნი არის და ხო. შინაგან ბავშვს გაუმართვე. ხო. მოგესალმებით, ეს არის Rating Breaking News-ი. ელენესთან და თეონასთან. დალია ეხა დროზე. რობერტო არის ჩვენი ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი. ჩვენი პოდკასტის პირველი სტუმარი. დაბა ანონსი. შენ ხარ ჩვენი პირველი. კი, თან ჩვენ რაღაც თემები გვაქვს რა, უნდა შემოგიგდოთ. წინასწარ არ ვთქვით. არა, წინასწარ. მე რაღაცეები მე დაგეგმოს რაღაცეებს მოიფიქრეს, პასუხებს. ეხლა მე მიწევს. და თითო და. ბოლო დაგვრჩა ყველა. აი, იმ დროს სამწუხაროდ. ხო. ეს ხო იცი? ესე არ არის? ეს ხო იცი რო გულია? ეს ვიცი. ეს არის პლუს გული. ესე კეთდება? ბუდუ. ეს არის პლუს. ესე კეთდება. ესე არა, არა. ეს არ. აა ესე. ეს არ გავს გულს. გულს ვეღარ აკეთებ თქვენ რა. შენც მილენიალი ხარ? აი. მილენიალებს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. გაუმარჯოთ მილენიალებს. შენ მილენიალები. უი, შენ ხარ 38-ის. ხო, 37. სტალკერმა. წავედით, აბა დავიშალეთ ისა რა, გასასვლელები. გასასვლელები. ძალიან კაი გადაცემა იყო და უკეთესი იქნება და სიცილის საშუალება რო გქონოდა. არხი გამოიწერეთ, მეგობრებო, 100,000-ზე რო ვართ ეს. ოღონ ჩვენი. არა, თავში თქვა რომ ჩვენი ესენი რო გააკეთებენ არხს, მერე გამოიწერეთ. Cheers. აბა მილენიალებს გაუმარჯოს და ყველა დანარჩენებს. ეს ვინ და? მილენიალებს. Baby boomer-ი, baby X-ი, baby Y-ი. Baby boomer. კარგად ბრძანდებოდეთ. ნახვამდის. გადაცემის წარმოდგენია ონლაინ სპორტული ჟურნალი ლიდერ სპორტი. ყველაფერი სპორტის შესახებ.